ახლა შეგაჩერდებ მოგემა სტუდიოს საბუთალოს ფილიალში. ვუახლოვდები ჟანიას მოედანს ხალხო. გადაჭრე ხალხი ქუჩას. სოსო პირდაპირ არის გალობლიშვილის ქუჩა. აი ამ ქუჩას ავიყოფით. და სულ ზემოთ არის შემიძლია სახელის. ნიუახლოვდი ქუჩას. აი ერთი ბავშვი კი უკვე მეოდება. Та-дам! Моведи! Ещё кускуса. Кускуса студия. Эй, бавшებს ვახატინებ სტუდიაში ესეთ მოყავებზე. ან სკელი არის ეს და გოარს კარგად უძლებს და არა ფორმატებზე, იმიტომ რომ თვლი რომ ფორმატი არ არის მოყავს ის სამუშაო და არც აკეთებს. სტუდიაში ასევე ბავშვებს ვამუშავებ საკუთარი ფანტაზიით და არა გადახატვის მეთოდით თემას დაამუშავებენ და შემდეგ ის გადმოაქვთ თავისი შეხედულებით ფურცელზე და ასევე არ მუშაობ არტი და კრაფტის მიმართულებით, ანუ არ ვახატინებ ასე ვთქვათ ღრუბლით, დაკუჭული ფურცლით, ჩანგლით და ასე შემდეგ. ყველაფერს ხატავენ ბავშვები ფუნჯით და ყველაფერი წყება პროფესიონალურად. სწავლა არის კლასიკური და უახლოეს მომავალში აუცილებლად ვაპირებ ჩავამატო ძერწვის ჯგუფი. რეგისტრაციისთვის დაგვიკავშირდით აღწერაში მითითებულ ნომერზე.